საოცარი ქმნილება ვართ, გვიადის სულის მქონე. ჩვენი გენის ასაღწერად ვერაფერი მოვიგონე. სხეული გვაქვს მიწიერი, სული კი გვაქვს ზეციერი. დიდებული ქმნილება ვართ, უნდა ვიყოთ ბედნიერი. ღმერთზე ლოცვა და დიდება ჩვენი სულის წადილია. უნდა ვიღოთ მორჩილი და არა მხეცი ნადირია. უბრალო მიცით ქმნილნი დიადის სულის მქონე. უბრალო მოკვდავიც კი ლექსის წერით შთამაგონე. უსაზღრო გვაქვს ოცნება, თავისუფალი გვაქვს ნება. მაგრამ ჩვენ სულს არად ვაგდებთ, მოგვწონს მისი დაკნინება. ჩვენ ეშმაკი თვალს გვადევნებს, არ გვეშვება სულს გვიცამლავს. თავის ცბიერი ქმედებით სამოთხისკენ გზას გვიმალავს. ამიტომაც სულს ვერ ვიდოთ, ვაკეთოთ მუდამ კარგი. გავსეთ ბევრი სიკეთე და არ ვიღოთ მუდამ ხარბი. ეშმაკს ასე დავამარცხებ, მიწაზე დავანარცხებ. მცამოდგომას არ დავაცდით, სიკეთის გზას თუ არ არ ვცდით. გზა სიკეთის რთული არის, გაიფიქრებთ ალბათ ყველა. ბოროტება არას გარგებს, სიკეთეა მხოლოდ შველა. სამხარო უსაზღვროა, ჩვენი ფიქრი მას ვერ სუდება. ეს ხომ დიდმა ღმერთმა შექმნა, ბევრი ამას რად ვერ ხვდება. მიჰყვება ეშმაკურ გზას, არ მიჰყვება ღმერთის ნებას. ამიტომაც იმქვეფნოდ ვერ პოვებს სული შვებას. წარე არის რეალობა, თუ კი გიყვარს ღმერთის გმობა. ეშმაკურ გზას მიჰყვები და მოგწონს მათთან ძმობა. თუ ეშმაკი მეფობს შენზე და არ ცდილობ მისგან წასვლას, მის მორევში ჩაგითრევს და ვეღარ მოახერხებ გასვლას. ამიტომაც სულს ერიდეთ, სიკეთე ფარად გქონდეთ. გიღვარდეთ დიდი ღმერთი და ეშმაკის სახელს გმობდეთ. თუ გინდათ გამარჯვება, ღმრთის მენა უნდა გქონდეთ. ცოდვებს ინანიებდეთ და მოწყალებას უნდა სთხოვდეთ. ბრძოლა ეშმაკთან რთულია, სიკეთე თუთაც ჩაგრულია. არაფერს თუ არ გააკეთებ, სამოთხე დაკარგულია. არას გარგებს წვიერება, სიკეთეა ძლიერება. ეს ქვეყანა ხანმოკლეა, მიგახვედრებს ხნიერება. თუმცა ყველა სიცოცხლე როდი არის ერთი ბჟამის. ზოგი გვდება ხნიერი და ზოგი ცოცხლობს ერთი წამი. დროვის ფასი ჩვენ არ ვიცით, არ ვიყენებთ ცხოვრებაში. წლები ისე გაირბენს, რომ ვერ ავსახავთ გონებაში. რომ ვერდებით მაშინ ხვდებით, რომ ოდესღაც ყველა ვხვდებით. წარსულ დროში ვიხედებით და გულგატეხილი ვრჩებით. თუ შენ ბობოს ღმერთს არ შესთხოვ, დაიშებე შენი სული. მერ შესთხოვ მე შენდება და გაამთავე სულში წყლუმი. აველივე შენ ქმედებას, ამბავთვისს აქვს თავის ფასი. ცობო მოინარიე და გაგიჩნდება ისე შანსი. სიტაშქამბარ ბეზრებებას არა მიცონს თერჩი გული. მას უბრალო მოკვდავი ვარ, უკვდავი მაქვს მხოლოდ სული.. იადი სული მექცე უფლებმი გმერთმა ყველას. უნდა ვიყოთ კეთილი და არ ვითხოვდეთ მუდამ შვებას, მაგრამ მე დრაფსის ფულებას მარ გავდება არაფერი. მეც ხომ ადამიანი ვარ, ღმერთმა იცის ყველაფერი. შენთვის არას ვადებ არის, ნავთერ იმას მესაც ვფიქრობ. ღმერთმა კვებას ვაც მერე ვოფცეთ და მე ვარაფრს ვიცოდი.